დილამშვიდობისა ადამიანებო, ეთერშია ტოროლა, რომელიც რა თქმა უნდა ითვალისწინებს იმას, რომ თქვენ გაიღვიძოთ და გაიღვიძოთ ისე, რომ გაარკვიოთ თუ როგორ იღვიძებს ასევე ჩვენი ქალაქი და მე ახლა ინსტიტუტში მიმეჩქარება. ძალიან მაგვიანდება პირველი ლექცია მაქვს ხაზოლობითი გეომეტრია და არ ვიცი როგორ დამთავრდება თან დღეს ჩათვლა მაქვს. ასე რომ წამოდით ჩემთან ერთად და გაარკვიეთ თუ როგორ იღვიძებს საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის პირველი კორპუსი. მოკლედ ეთერშია ტოროლა და დილამშვიდობისა ყველას, ვინც ახლა ჩვენ გვიყურებს და ვინც საუზმობს, ან ვინც არ საუზმობს, ან ვინც საუზმეს აპირებს, ეს გეპეიშნიკების გარემოსაში ვარ ახლა მე. რას განიხილავენ? არ გინდათ ჩემთან რა მოკარგეთ? არ გინდა სხვას უნდა? არ გინდა, კაი. შენც არ გინდა, მაჩვენე რა მოკარგე. არ მინდა გეხოწო. არ გინდა, ნუ გინდა. რა პრობლემაა? რაიციან ეს ვერ გავიგე რა. აი მე არ მინდა არ გადამიღოთ. რაღაც ის არ არის? ვაძაგე ის გოგო უარი რო თქვა. დიახაც ყველას ეგრე მოუვა, ვინც უარს მეტყვის. ორი სიტყვის თქმაზე. დან. დილამშვიდობისა, ქალბატონო. როგორ ბრძანდებ? ეჩქარებათ, ხო? აი ნახეთ. რა არის ეს ვერ გავიგე. აი სტაბილოსფერი გოგო. საპირფარეშო ხوار შევყვები ახლა. თქვენ მეთანხმებით რომ თქვენი ინსტიტუტი ძალიან დაბალი დონის არის? ნამდვილად არა. ვისთანაც მივდივარ, არავინ არ მელაპარაკება. ძრის მაჩვენებელი. არ ვიცით არა. აი თქვენც მაგალითად წახვედით ახლა. არა. აი გეუბნებით, ძალიან საშინელი მდგომარეობა. ბატონო? ლექცია შეიყვანთ. რა ლექცია გაქვთ? თეოლოგიის ლექცია გვაქვს. დადიხარ? კი, აბა. არა, მეზარება. აი ლექციაზე არ მჯდარ ვარ 6 წელია უკვე. პრინციპში სანოთ შეიძლება, მაგრამ რაღაც საქმე მაქვს ახლა მივალ და მოვალ მერე. შენ რა ქვია? გიორგი. კარგი გიორგი. შენ კარგი ბიჭი აღმოჩნდი, შენ არ ხარ დაბალი დონის. მოკლედ მემცემს დღეს ვიღაცა ტექნიკურ უნივერსიტეტში როგორც ხვდები. აი ნახეს დამინახეს და ეგრევე უკან წავიდნენ. გესმით რა ხდება? დაიმალეთ, თორე კამერაში გამოჩნდებით. დაიმალეთ თქვენ, თორე კამერაში გამოჩნდებით. იმალებით მაინც და არ ვიცი რა გამოასწორებს ამ ჩვენს ქვეყანას, არ ვიცი. სამკუთხედს ჩვენი დილა გაცემდა დავიარებით ტექნიკური უნივერსიტეტის პირველი კორპუსის ხლართებში, ლაბირინთებში და ძალიან ცუდი როდესაც თქვენ კამერის დანახვის გეშინიათ. ისტორია, აუდიტორია, კაბინეტი. გამარჯობათ ბავშვებო. მე ვარ თქვენი ლექტორი ახალი. იცი თქვენ ერთი სტუდენტი ხართ ახლა? კი. ლექციაზე ერთი ცალი ბრძანდები? კი. რატო? დაგვიანებულია. ხო? მოვედი, სხვაებიც რასაც გეწყებ. რომელზე და 12 საათი. ხალხი 12 წუთზე? მე იქ ხალხი ეზოში აბირჟავებს და რაღაცა და შენ რატო სიხარ აქ ბეჯითად? აი მასწავლებელი. თქვენ ხართ მასწავლებელი? მე ესეთი ახალგაზრდა და უკვე მასწავლებელი? რა სასწავლო? საწარმოს ორგანიზაცია და მართვა. აი, ძალიან რთული საგანია. არც ისე. მოდიან ხოლმე ბავშვები ლექციაზე? შეძლების დაგვარად კი. კი. ნუ დღეს ახლა გამონაკრისია, ნუ ველოდებით 1-10 წუთი დაველოდებით და ალბათ გამოშვებიან. კარგით, მადლობთ ნახვამდის. ოროსნები ხართ ბიჭებო? აი თქვენ ნამდვილად ოროსანი იქნებით, სახეზე გეტყობა. შენ რა იცი? ვიცი, გეტყობა, ისეთ გახარა, ესე ოროსნები რო დგანახო. ეხლა გადავიდეთ, გინდა სტიპენდია ავიღო? სტიპენდიაც გააქვს? აბა რა. რამდენი? ბევრი. მაინც ბევრი. მაინტერესებს. 14 ლარი და 85. ეს რამდენი ფულია შენ უნდა დახარჯო? ტოროლას გამოვიდა. უი, კარგია. ესე იგი, გეპე სტუდენტებო, სტიპენდია გადმოგვირიცხეთ ჩვენ. მაგრამ დიდი არაფერი, 14 ლარი, გინდა პენსიაზე ყოფილიყარ და გინდა სტუდენტი, ხო? აბა შენ რამდენი გაქვს ხელფასი? მე ცოტა მეტი. მაინც რამდენი? ცოტა მეტი. მოდი ახლა მე ჩამოგართმევ ინტერვიუს, კაი? კი. აჰა, მაინც. რამდენი გაქვს? ბევრი. მაინც? არ არის საჭირო ამის დაკონკრეტება. რატო? იმიტომ რომ მე სხვა ტელევიზიების წამყვანები უყურებენ ამ გადაცემას და იტყვიან, აუ რა კარგია ჩვენს გვინდა მაესტროში მუშაობაო. მერე მიიღეთ მაინც.
ეგრე ყველას კი არ ვიღებთ ჩვენ. რა უნდა ჩავაბაროთ? რა უნდა ჩააბარო? აი, სიგარეტი არ უნდა მოვწიოთ? სიგარეტი არ უნდა მოწიოთ, ცეკვა უნდა იცოდეთ ესე. აბა მაჩვენეთ. აბა მიდით. კაი, მოდი. ვინ დაგვიკრავს? ტაკ. დავთავრდა თქვენ ინტერვიუ? რა ვიცი როგორ თქვა? აჰა, გამარჯვეთ მიკროფონი. კიდე გავაგრძელო? სამომავლო. ესე კი მომავალში ზაფხული მოდის და ზაფხულში უნდა დავისვენოთ. ვაზე. ც. კიდე არა, მე დავიდე. ეხო? რა ლექციასაც დენ ახლა მითხარი კაცო? არაფერს ლექტორს ველოდები. ლექტორსელოდები ესეთი ბიჭბეჯითი ხარ? აბა რა. მაშ 14 კლასს კი ხდია? ხო. კარგი. შეყვარებული ყავს? ბევრი. ბევრი? და შაჰაბას რა გვიცნია ჩვენ? რა ქვია? გივი. კარგი, გივი. ჩვენა ვართ გივი. ვაშა ქვია? რა გვარი ხარ? ჯოგლიძე. ჯოგლიძე? რას თვით კმაყოფილი ადამიანი ხარ, ხო? თვით უნდა მაყოფილი. დავედი, ნახვამ. დავედი. აჰა, ეს სად მოვედი? არქიტექტურის ინსტიტუტი. ამიქციეთ, გვერდი, ამიქციეთ, კეთროვანი ვარ. და ეთერშია ტოროლა. და ჩვენ მოვედით ახლა არქიტექტურის ინსტიტუტში. რა ხდება? ვირანან, აი, უსაქმური სტუდენტების თავყრილობა. აბა, აი რა კარგია. ესე უნდა მოვიდე ხოლმე და მე იქნებ ლექციებზე წავიდნენ. აი, ჩამოვბრინო. დედა, სამარცხვინო სიტუაცია ჩვენს ქვეყანაში. დირექციაში მაინც შევიდეთ. დილამშვიდობისა, შეიძლება თქვენთან შემოვიდე? კი ბატონო, ცოტა ხანი თათბირი აქვს, თათბირზე შევეჭერი. სირცხვილი. ვინ არიან? მარინე ფირცხალაძე და მდივანი რუსულდან სვანიძე. დილა გათენდა ლამაზი. აქ რა ხდება? აქ არაფერი. აბა ზევით ავიდეთ. მოსაწევებს ეწევიან? შენც ეწევი მოსაწევე? რას მეხოწები? რა გინდა რა დაგიშავე? მოიცადა? აი იყო რა გეშინია, მოდი აქ. ხულიგანო შენ. აი რა გინდა რა რას მეხოწები? მოიცადი, საქმე მიხარ, რატო გეშინია ჩემი, რატო გეშინია? არა. არ გინდა რომ მეზობლებმა დაგინახონ ტელევიზორში? არა, პროსტა მე. ხო დაგინახეს უკვე ჩათვალე და იტყვიან რატო გარბო. მახინჯი ვარ. აქ რა არის? სტუდკავშირი? კი, შემოგვიშვით. ესე ფეხით ხო შევტეხავ ხა კარებს. კათედრის პირდაპირ კათედრის წინ კარებს ხო შევანგრევ. სუდი ბიჭების ჯგუფია. გაგიმარჯოს. გაგიმარჯო. კაი. ნახე, რატო არ მიღებენ კარს? ხო, ჩაკეტილები არიან ტომ. ვა. შემიყვანეთ რა ძალიან მაინტერესებს რა ხდება ამ ჯგუფში. ვა, გამარჯობათ. წადით. რატო დაგემართოთ ხალხნო, რა გჭირთ? სირცხვილი არ არის? კამერას რატო ემალებით? რა ხდება აქ? ეს რა, სტუდკავშირის ოთახია? დიახ. და ამ ფოტოებს ვინები იღებენ? თქვენ? აჰა, აი პირველი ადგილის მფლობელი ფოტო. ეს დანგრეული სახლების კონკურსი. კონკურსი იყო, კურიოზული შენობა და გამარჯვებულების სურათები. როგორი უნდა იყოს თუ როგორი არ უნდა იყოს? და აქ რას აკეთებთ ხოლმე, როს ხეთხართ? რა ვიცი, ყველაფერს განვიხილავთ საჭირო და საკითხებს. მაგალითად, აი ხა რას აკითხს განიხილავდით? ეხლა არ ვიცი, ჩემ მოიტანენ ამ საკითხს და განვიხილავ შეკრებებულს. რა საკითხი უნდა შემოიტანონ? კარს რატო არ მიყებდით? სულ ესე იქცევით ხოლმე?
ჩემს მეტია გარავინარზე. ჩემს მეტი არავინ არ ძისა. აი ნახეთ, მე გეუბნებით თქვენ. აი, ეს ყვაწვილი, თქვენ რატომ ზიხართ ძირს? სკამი არ არის. დაგაჭირებული ოთახია. ბატონო, თქვენ რაღაც კარგი ბიჭი ჩანხართ, სხვებთან შედარებით. მე სიმპათიურები ძალიან. ხო რა. ისედაც და მოვიდა ადამიანი და გამიღიმა და ხალხი გარბის ხო. რატო გარბია? ალბათ ეჭქა. მოდი დაიშალა. მთელი ბრიგადა დაიშალა იქ ვინც იტი. ხო, დაიშალა. რას უნდა დავაბრალოთ ეს? არ ვიცი, ვერ გეტყვი. არ იცით ხო? კარგით. შინია, ხო, ძალიან ისეთი რა საშიში მიკროფონია იკბინება. ფერია ძალიან. პირდაპირ. და ურფერებში თუ გააკეთებ, რა გუმზადეთ? რისი არქიტექტორები ხართ? იხდის. კი. ძალიან კარგი. შეგძებ მოხვიდეთ კამერის გარეშე და ვილაპარაკოთ. სერიოზული განაცხადია. შენ დიდი მომავალი გექნება. გრძელდება ტოროლა, ტოროლას სპონსორი კი გახოთ ცივი ჩაი. ასე რომ ზაფხულში ძალიან გამოსადეგია ცივი ჩაის მირთმევა, განსაკუთრებით კი იმ შემთხვევაში თუ ცხელა. საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის არქიტექტურის ინსტიტუტი ნატიფი ხელოვნების სკოლა. ნახოთ აქ როგორ თენდება დილა. აქ რა მოწესრიგებულია ყველაფერი. ეს გაკვეთილი გაქვთ ახლა თქვენ? თქვენ პედაგოგი ბრძანდები? მე დიახ. ცო? რა ახალგაზრდა და პედაგოგები წამოვიდნენ ჩვენ ქვეყანაში. აი ნახე ბავშვებს შეეშინდეთ და გაიგე. იქ ისრეგრიან. ზემოთ ვიყავი და იქ ყველა გამირბოდა აბსოლუტურად. რა შეესაქმე? არა, არ ვიცი ნამდვილად. მე მგონი ძალიან კარგად გამოიყურებთ რატომ გაკეთე. არა, მე მგონი იმიტომ არ გამირბიან რომ რაღაც ის არ უშასი. ზემოთ ესე იგი გეგონება კეთრონას რომ დაინახავდნენ. მამის ზანზალაკი მეკიდა. აქ და კამერა და მე მგონი ტელევიზორში არ უნდათ გამოჩენა. თქვენ ვის მასწავლებელი ბრძანდები? მე აქ გერმანულს ვასწავლი. რუნი იციან? კი, იციან, რა თქმა უნდა, ზოგმა მეტნაკლებად. როგორ გიკითხოთ ახლა? Sprechen Sie Deutsch? ხო? Ja, მომდის? კი, გამოგდის. და თქვენი სტუდენტები რო გამირბიან, რა ვქნა? მოდი წავიდეთ და დავიჭიროთ. წამოდით, დავიჭიროთ. ესენი ვინ არიან? ესენი არიან ერთიანი საქართველოს. გასაგებია. მათ ხო თქვენ წაგვიყვანეთ, თორე მე არ მიჯერებენ, ძალიან ვაშინებ მე. ეს რეებია. ხალბატონო, ელენე. აი ამ კოლეჯის სტუდენტების ნამუშევრები. სტუდენტების არის. ქსოველთა კოლეჯია? ეს არის ნატიფი ხელოვნების სკოლა, სადაც ყველაფერს ასწავლიან აბსოლუტურად და არა მარტო იმ საგნებს, რომლებიც ჩვეულებრივ სკოლაში ისწავლება, არამედ სპეციალურ საგნებს. ერთ აქ შევიდეთ და სამასწავლებლოში მოვალთ. თქვენ მასწავლებელი ბრძანდები? არა? გაცუდია. ხატვის მასწავლებელია? აქ რატო არა? აქ იმიტომ რომ სამასწავლებლო. მე სამასწავლებლო ხო არის თავისებურად საინტერესო კუთხე. კარგი, წავალ. ესე იგი, თქვენ მიმბრძანდებით ხალბატონო? საქმეთა მმართველი ვარ სკოლაში. იცით რა საქმეთა მმართველო? ყველა გამირბის თქვენს ინსტიტუტში. ბავშვები მემალებიან. პედაგოგები იმალებიან. ბავშვები გამირბიან და რა ვქნა, აღარ ვიცი. გამარჯობათ ბავშვებო. მე ვარ თქვენი ახალი მასწავლებელი. რა იყო? რა შეგეშინათ ეხლა რა მოხდა? ეს თქვენი ნამუშევარია? კი. აუ, რამე დავა? მას დღეს გაკვეთილი არ ჩამიტაროთ, ძალიან გთხოვ, უნდა წავიდეო. ხშირია ესეთ შემთხვევები? ხანდახან ხდება ხოლმე ხა, მაგრამ თქვენ ნატიფი ხელოვანები უნდა გამახვიდეთ? კი. აბა სასწავლო ნაწილი რომელია? თქვენ ბრძანდებით სასწავლო ნაწილი? ძალიან სასიამოვნოა. თქვენ მე ცივ ჩაის გაჩუქ. დიდი მადლობა. მომეცით? აი, ეს არის ტარხუნის ცივი ჩაი და ზაფხულში გამოგადგებათ სიცხეში. მადლობთ ძალიან სასიამოვნო სასმედია და სიამოვნებით მივიღეთ. ვაყოფილი ხართ თქვენი სტუდენტები?
სტუდენტები არ არიან ესენი ჯერ მოსწავლეები არიან, მაგრამ კმაყოფილი ვართ, იმიტომ რომ მაინც ეს შემოქმედებითი სკოლა არის და ბუნებრივია ბავშვებიც ისეთები არიან, რომლებიც დაინტერესებულები არიან, თქვათ, აი იმ საგნებით, რასაც სწავლობენ. განსხვავებული საგნები აქვს მათ, ვიდრე ზოგად საგამოთო სკოლაში ხელოვნების მთელ რიგ შეუფლებიან. ხო, დავათვალიერე მე მათი ნამუშევრები და ძალიან მომეწონა. ნახვამდის. რამდენადაც ჩემთვის გახდა ცნობილი, ამ სკოლაში სწავლობს ჩვენი ერთ-ერთი ამტანის ძმა. კითხოთ, აი ეს ელენე ყველაზე კომუნიკაბელური მასწავლებელი აღმოჩნდა. ამ შემთხვევაში მე მგონი ისიც გარბის, იცით? ეს რაღაც უთხეხზე ვარ მე გამოსული. ჩემთვის არის ცნობილი, რომ აქ სწავლობს სანდრო ჟღენტის ძმა. კი, სწავლობს. არის ახლა? ახლა მე მგონი არ არის სკოლაში. არა. რატო ოროსანია? არა, ოროსანი არ არის, მაგრამ არ დამინახავს დღეს რო არის. ისე ინგლისურზეა და ჩემთან არ არის, მაგრამ მე მგონი რომ ძალიან კარგი მოსწავლეა. შეგიძლია კითხვა ინგლისურის მასწავლა. არ ვიცი, მე სად ვიპოვნო აქ ინგლისურის მასწავლებელი? რომელიც მე მგონი ყველაზე საინტერესო. აბა წამო შევიდეთ ხატვის გაკვეთილ. რას ხატავენ? გატამელატას? თუ ძალიან ბევრი რამე ხატავს. აბა რას? აი ნახე გარბიან, საშინელი სიტუაციაა. გამარჯობა. როგორ ბრძანდებით ქალბატონო მაია? კარგად. ეს ვისი თავია? ჰერმესი. ჩვენ არ დაგვიხატავს ეს. რა დღეში არის? ეს ბავშვები არიან ძალიან თამამი ბავშვები, მაგრამ ეხლა ძალიან უცნაური. ეთყობათ რომ თამამები არიან, კი? აი გიგა ხარ შენ? სოსო. მოდი გავესაუბროთ გიგას. შენ გიგა ხარ? არა, სოსო. ძალიან საინტერესოა, სოსო. გამოგდის ხატვა? რა ვიცი, არა მგონია. გეუბნება მასწავლებელი, კარგია. ნუ ზარმაცობო. ზარმაცობ, ხო? შენ ისე თითებითაც კარგად მუშაობ. უნდა მუშაობდეთ თითო. ჩვენთან მაგალითად აკადემიაში არქიტექტორების შტრიხებით ხატავდნენ და ჩვენ თითები. რა ვაკეთე ესე? შეთ არიგეთ, როცა სწავლობ, შტრიხებით უნდა იმუშაო. ვიცი. მეშვიდე. ჰერმესი. კარგი. ნახვამდის დიდი მადლობა. ერთადერთი წესიერი ადამიანი ვიპოვნებ თელ სკოლაში. და რაღაც ორიანი ნატიფი ხელოვნების სკოლას. გიოს არ უნდა კამერაში გამოჩენა. მოკლედ არ გინდათ და ნუ გინდათ. სამაგიეროდ ეთერში ტოროლა და ვისაც არ უნდა კამერაში გამოჩენა, ღმერთმა ნუ გამოაჩინოს. დღეს მე მაპატიეთ ხალხს ძალიან ბოროტი. ბოროტი ტოროლა გამომივიდა, იმიტომ რომ აღფოცდი, მაგრამ არა უშავს სამაგიეროდ გეცოდინებათ როგორები არ უნდა იყოს. თქვენ ვაიმედე და მოკლედ იმედი მაქვს რომ ბედნიერი დილა გაგითენდათ თქვენ და იმედი მაქვს ეს დილა ასეთივე ბედნიერ და კარგ დღეში გადაიზრდება. რა ვიცი, მე მინდა მოგიწოდოთ ჩემო ხალხნო. მიყავით უფრო გულგახსნილები, უფრო უშუალოები და ყურადღებას ნუ მიაქცევთ რაღაც წვრილმანებს, რადგან მე ასე უინტერესო ხდება ცხოვრება. ესეთი ფილოსოფიური დამრიგებლური საუბრის შემდეგ კლიპს ნახავთ თქვენ ახლა. ჩვენ დღევანდელი ტოროლა ამით დასრულებულია. იმედი მაქვს საინტერესო დილა გაატარეთ ჩვენთან ერთად ჭყუის სასწავლებელი და მე მინდა მოგიწოდოთ რომ ასე არ მოიქცათ ხოლმე ახალგაზრდება, მაგრამ პრინციპში ეს დაუბრალოდ ასაკს. ვთქვათ რომ ბავშვები თინეიჯერები არიან და ამიტომ გარდატეხის ასაკში ცოტა ადამიანებთან ურთიერთობაში პრობლემები აქვს შექმნილი, მაგრამ იმედი მაქვს ეს ყველაფერი უკეთესობისაკენ შეიცვლება. მე კი თქვენ შეგახსენებთ რომ დღეს სტუმრად ვიყავით საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის პირველ კორპუსში, ესევე ნატიფი ხელოვნების სკოლაში. და დილამშვიდობისა ყველას და აბა თქვენ ისეთ როგორ კარგად მოიქცევით დღევანდელი მთელი დღის განმავლობაში. კარგად.